ჩემი აზრით, მე მგონი ეროვნული გამოცდები რომ ცოტათი გადავიტანოთ და დაველოდოთ მოვლენებს, იქნებ დამშვიდდეს ქვეყანა და მოვერიოთ ამ კორონავირუსს, ასე ვთქვათ, რამაც გამოიწვია ეს ყველაფერი, მაშინ ყველაფერი დაალაგდება თავის ადგილას იქნება. სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არ გვექნება ის შედეგი, რასაც სავარაუდოდ ჩვენ ველოდებით. ვინაიდან და რადგან მართლა ძალიან კარგად ვარ ჩახედული სასწავლო პროგრამებში, მინდა გითხრათ, რომ ისედაც ძალიან ღარიბი პროგრამები გვაქვს. ისედაც ძალიან გაიოლებულია ყველაფერი. ვერ შევადარებ წინა წლებთან, იმდენად მარტივი საგნების მიხედვით მარტივი მასალა აქვთ ჩასაბარებელი და კიდევ იქიდან რაღაცის ამოღება და გამოხშირვა, რაღაცის რანჟირების გაკეთება, მე მგონი არასწორი მიდგომა იქნება. და მე ვფიქრობ, რომ პირიქით უნდა დაემატოს მასალები, ამოღებული კი არ უნდა იქნას, პირიქით უნდა დაემატოს. ბარიერების დაწევას რაც შეეხება, აი რომელ უნივერსიტეტს აწყობს, მე ვერ ხვდები, რომ იქ მივიდეს უცოდინარი სტუდენტი, რომელთანაც შესაბამისი პროგრამა უნდა გაიაროს თვითონ უნივერსიტეტმა. ჩემი აზრით, არასწორი მიდგომა იქნება. და რას გაითვალისწინებს განათლების სამინისტრო, მე მაინც ფიქრობ, რომ დამოკიდებულია იმ ვითარებაზე, როგორ განვითარდება სიტუაცია საქართველოში.